Ai mult este cadă, uite ce înveță. Este șandel mărcăva, este țară străua zi nanișulis, dar cu el etili, beberi buebi. Iho da ara, iho ra, iho ori bu. Ძალიან ბებერი და საბრალობელი ბუ. Შვილიშვილები აღარ უჩნდებოდათ. ისხნენ ბება მუხის ფუღუროში და ან ეძინათ, ან არადა თავის უბედობაზე ბუზღუნებდნენ. შუბუ, შუბუ, ბუ, ბუ, რაღა ჩვენი სიცოცხლეო, რისთვის ღავ არსებობთ ქვეყანაზეო. Როცა შებინდებოდა, ფაფხურით აქეთ-იქით ქანაობით მივარდებოდნენ ფუღუროს პირას. Გადაიხედავდნენ დავლა, რამდენჯერმე ღრმად ჩაისუნთქავდნენ სუფთა ჰაერს, ფრთებს შეატოკებდნენ, გასწევ გამოსწევდნენ და მერე ერთმანეთის მიყოლებით გამოფრინდებოდნენ გარეთ. შუბუ, შუბუ, მძიმე დაფარფაშებდნენ ტყით შემოზღუდულ ველებში და ეწერებში, აგიზგიზებული ყვითელი თვალებით ეძებდნენ თაგვებს. ხან მიწაზეს ხდებოდნენ, ხან ისევ აფრინდებოდნენ. Tuki tito taus, mai ins moi la direbne, amitat stidat ma opiuni ibne. Bebrevskom, zalian sota sačmeli hopit. Bebrevsac, ada buevsac, da, ada mianevsac. Kati ne bisas dabrum debodne, tabian tu poporošita, izhnen da izhnen, an edzina, ertmanetze zurkšekce, ertmanetan zurkšekce ulevs. An rata, cilitac gulgada leulevi, isev tabian tu bedobaze იწებდნენ ბუზგუნს. შუ-ბუ-ბუ, შუ-ბუ-ბუ. Მაგრამ ერთ საღამოს მათთვისაც მოხდა ახალი რამ. Ის იყო, ბებერი ბუები ფუღუროდან უნდა გამოფრენილებან, რომ უჩვეულო ხმა შემოესმათ. გადაიხედეს გარე, გადასწიეს დიდი, თითქოს და მოფამფალებული თავები, ჩაიხედეს ძირს და რას ხედავე? Მთლად პატარა ბავშვი, ძალიან ლამაზი პატარა ბავშვი, რომ ვერც კი გაარჩევ გოგოა თუ ბიჭი, შემოსულა ტყეში. დგას, ძლივს დგას მუხის ძირას, ხმელფოთლებში და ბალახებში. ფუნჩულა ხელები თვალებთან მიუტანია და ტირის. ტირის. ბებერმა ბუებმა ერთმანეთს შეხედეს. ამ ბავშვს აქ რა უნდაო? Მაგრამ რადგან არც ერთმა იცოდა და არც მეორემ, ისევ ძირს დაიწყეს ყურება. იტირა პატარა ბავშვმა. დაიღალა ტირილი, დაიწყო ქანაობა, ჩაჯდა ბალახებში, იქაც იტირა, ჩამოუცვივდა ხელები მუხლებზე, ჩაიკიდა თავი, ჩაწვა ბალახებში, მოიკუნტა, ისედაც პატარა მთლად დაპატარავდა და იმ ტირილსა და სლუკუნში ჩაიწინა. ბებერი ბუები ერთმანეთს უყურებდნენ გიზგიზა ყვითელი თვალებით. ვაქნათ, როგორ მოიქცეთო? Შესცივდება, თქვა დედა ბუ. ჰო, შესცივდება, მიუგო მამა ბუ. ღამღამობით ახლა უკვე ძალიან ცივა. მართალია, ღამღამობით ძალიან ცივა. გათენებისათვის შეიძლება თვილიც კი დადოს. Შეიძლება ნამდვილად დადებს. მაშინ ხომ ფლად გაიყინება? გაიყინება, აბა, გაიყინება. მაგასაც ხომ მერე გამშვენიერი ბავშვია. Პატარა, ყველა მშვენიერია. Მაგას დედაც ეყოლება. დედაც ეყოლება და მამაც. მოდი, ჩავფრინდეთ და ფრთები გადავაფაროთ. გავფრინდეთ, გავფრინდეთ. ფუღუროდან გამოფრინდნენ. ერთ-ორჯერ შემოუარეს ირგვლივ. შუ-ბუ, შუ-ბუ. დასახოდნენ მძინარე ბავშვს. ფრთები სულ ახლოს მიჰქონდათ. მათი ნიავი თმას უცახცახებდა, მაგრამ ბავშვი არ გატოკებულა. მაშინ ერთი წინ დაუჭდა, მეორე უკან. ბერთელები, თვალე ბალაბლაპებულები, თლად ყურადღებად ქცეულნი. აქაც რამდენჯერმე გაიმეორეს. შუ-ბუ, შუ-ბუ. და რა კი ბავშვი არც ახლა შეტოვდა, გაშალეს დიდი მსუბუქი თბილი ფრთები. ბავშვს მთელ სიგრძეზე გადააფარეს და ასე გაშიშნა. Ora shvenieri sanakhavebi ibne ertmanets qvaqma mirguli ori tvale gizgiza buda mati ftebis kvesh dzinare bavshi amovida tva amopa mukhebsa da tsvilebis ertmanetshi gadakhlatul toles balkhebs jer tsvlis tsvil tsvili tsvetebi ekida meri tsvetebi tanda tanobit gankrivle atsivda zalianatsivda
იქვე სულახოს დახტობენ ციყვები, დაცუნცუნებდნენ თაგვები, სადღაც ამოიხაფხაფა აფთარმას, ანუ დაიღმობა. ბებერი ბუები კი მაინც გაშეშებულები ისხნენ და ამაყად თავაგერიები გადაცემდნენ თავიანთი სხეული სითბოს პატარა ლამას ბავშვს. პატარებს ხომ ხამხამობით ყველას სჭირდება სითბო, ბუებსაც და ადამიანებსაც. გაჩენებისას ხეში ხმაური აწყდა, მოისმა ძაღლების ყეფა და თოფების ძოლა. ესა რა ქვია, ბუებმა ერთმანეთს კი ერთხანს კი ითმინეს, მაგრამ მერე ვეღარ გაუძლეს შიშ აფრინდნენ და მუხის ფუღუროს შეაფარეს თავი. მოცვივნენ ძაღლები, ატეხეს ღავღავი, ყეფა, მოირბინეს ადამიანებმაც. მოანათეს ფანრები, ჩაიჩოქეს ბავშვთან, მერე ხელში აიყვანეს, დაუცხეს კოცნა, ხელებით უსინჯავდნენ სხეულს, უკვირდა სულ რომ არ შესცივნოდა. ცისკენ იყურებოდნენ, ღმერთ წირავდნენ მადლობას. ბებერი ბუებისკენ კი არავის ამოუხედავს. ბებერი ბუები თავიანთ ფუღუროში ისხნენ. ხან ისიღმისკენ მიმავალ ადამიანებს უყურებდნენ, ხან ერთმანეთს შეხედავდნენ. როცა ყველანი გაუჩინარდნენ, ფუღუროში ჩაღრმავდნენ, კრუსუმით, ხრების აწევით შეუქციეს ზურგები ერთმანეთს, ჩაწიეს თავი მხრებში ჩარგეს და სანამ ჩაიძინებდნენ ჩვეულების სამებრ აბუზგუნდნენ: შუბუ, შუბუ, რაღა ჩვენი სიცოცხლეო. მაგრამ ძალიან მალე გაჩვიდნენ, შემოგრუნდნენ, გვერდი გვერდს მიჰყუდეს, თავი თავს და ასე ჩაიძინათ. Thank you.